ევროპარლამენტი დღეს საქართველოს შესახებ ანგარიშის კენჭისყრას გამართავს. დოკუმენტი რასაიკნევიჩენეს მიერ არის წარდგენილი, ასახულია შესწორებაც, რომლის მიხედვითაც ევროპარლამენტარების ნაწილი საქართველოს 3 ტელევიზიის იმედის, პოსტივის და რუსთავერის სანქცირებას მოითხოვს. ანგარიში ქართულ ოცნებას ევროპული კურსის შეცვლის გამო ადანაშაულებენ და პერსონალური სანქციების დაწესებასაც მოითხოვენ. ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ დოკუმენტი ქართული ოცნების მავნებლური პოლიტიკის შედეგია. მართლ გუნდში კი ამბობენ, რომ ევროპარლამენტიდან დიდი ხანია ქვეყანაში ექსტრემისტული პროცესების ხელშეწყობას ცდილობენ. ევროპარლამენტის ნებისმიერი რეზოლუცია, თქვათ პასეს ნებისმიერი რეზოლუცია, ევროკომისიის გაკეთებული ნებისმიერი განცხადება, ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა პერსონალურად ეკისრება, რა თქმა უნდა, ოცნების ხელისუფლებას, რომელიც საკუთარ ქმედებებზე და სახელმწიფო სახელით გადაწყვეტილებებზე არის პასუხისმგებელი. რა თქმა უნდა, იქნება მნიშვნელოვანი გზავნილები და აბსოლუტურად ესე რა ვთქვათ, წმინდა წერილი არ არის, რა თქმა უნდა, რეზოლუცია, იქნება საკითხები, რასაც მისაღები იქნება ქართული საზოგადოებისთვის, ჩვენი პოლიტიკური გუნდისთვის, იქნება საკითხები, რაც შეიძლება ჩვენთვის მაგალითად სხვაგვარი პოლიტიკური შეფასების სივრცეს ტოვებდეს. ამიტომ დაველოდოთ ამ რეზოლუციას. რეზოლუცია არის კრიტიკული. მე ვფიქრობ, რომ ეს რეზოლუცია ძალიან მკაფიოდ აჩვენებს, რომ ეს რეჟიმი არის თავისი არსით ანტიქართული და ანტიევროპული და რომ მის პირობებში წარმოუდგენელია ღირებულებითი თანხმობა ევროპულ კავშირსა და საქართველოს შორის. და შედეგად ვიღებთ იმას, რომ რეალურად ამ რეჟიმის პირობებში ევროპული ინტეგრაცია მთლიანად გაჩერებული. არა გადადებული 2030 წლამდე თუ სხვა, არამედ საერთოდ მთლიანად გაჩერებული. ერთის მხრივ ვესაუბრებიან თითქოს მოლაპარაკებებისთვის მზად არიან და მეორეს მხრივ რა გადაწყვეტილებებსაც ღებულობენ, თავადაც ხედავ, ითხოვენ რა დასანქცირებას ამა თუ იმ თანამდებობის პირების, მედია საშუალებების, ნებისმიერი გადაწყვეტილება მათი რაც არ უნდა ავიღოთ, არის ზუსტად ორმაგი სტანდარტით გაჟღენთილი, ნებისმიერი მათი რეზოლუცია არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური შინაარსის მატარებელი რეზოლუცია და ამ ფორმატში თუ აპირებენ ესენი ჩვენთან ურთიერთობის გაგრძელებას, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ურთიერთობა წინ ვერ წავა. რაისა კომუნისტებმა ამხილა მთელი ეს კლასიზმი, რაც არის ევროკავშირში. ესე იგი, რა თქვა, რომ 2022-მდე, სადაც აქ ჩვენ რეფორმებს ვატარებდით ევროკავშირის მიმართულებით, აქ რო ჩამოდიოდნენ, მადლობებს გვიხდიდნენ ერთ-ერთი ლიდერები რო ვიყავით, თურმე აღმოჩნდა, რომ ესო ბლეფი იყო. არც არავის გეგმავდითო აღმოსავლეთ ევროპის მიმართულებით გაფართოებას. რა საქართველოს, უკრაინა და მოლდავეთი. ეს 2022-შიო, რო დავინახეთო, რომ იქო უკრაინამ ომი დაიწყო და რაღაცა, ვინც ომობსო, იმას ესე იგი დავასაჩუქრებთო. ორიგი სიცრუე, ვისი უკრაინაში ერთი ამბობს გერმანია, რომ არ მივიღებთ, გამორიცხულია, ჯერ არ არის გზა და რაღაც და ერთმანეთს აბლებენ. ამასთან დაკავშირებით სერიოზული კითხვები უნდა დაისვას ევროკავშირის ხელმძღვანელობის მიმართ და რაისას ხა რას მოკითხავ ხა, რაისა კომუნისტკას, უტიფრობის ზენიტია ეს.